მოგესალმებით, დღეს არის ყვითელი ხუთშაბათი, თქვენ უსმენთ გადაცემა 17:17 და ჩემი დღევანდელი სტუმრები არიან გიორგი რუხაძე და დავით დუდაური. ჯორჯ გრეის დამფუძნებლები. Მოგესალმებით. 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 ესე იგი, ისეთი გემრიელი ღვინოზე, უნდა ვილაპარაკოთ, რომ არ შემიძლია არ აღნიშნო როგორ, აი როგორ მოიფიქრეთ ესეთი ღვინის გემო აქვს და არის ლიქიორი. Ესეთი საოცრება, არ ვიცი, არსებობს კიდე საქართველოში. თუ ვისი იდეა იყო, მოკლედ ყველაფერი მომიყევით, რაც კი რამეა ღვინის გარშემო. პირველში მადლობა შორენა გადაცემაში მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მსმენელებს. გაქცემთ პასუხს, ეს არის უნიკალური ლიქიორი, სახელწოდებით ორნამენტი, რომელიც ჩვენმა პარტნიორებმა თინათინ ჯაჯანიძემ და ნინო მაისურაძეს ეკუთვნის ეს იდეა ზოგადად. ეს პიროვნებები არიან ღვინის ექსპერტები და ძალიან ხშირად ატარებენ ტრეინინგებს ქართველი მეღვინეებისთვის და უცხოელი მეღვინეებიც და დაინტერესებული ადამიანებიც ესწრებიან მათ მიერ ჩატარებულ ტრეინინგებს. ანუ მე მინდა ხაზი გაუსვა მათ კვალიფიკაციის და ცოდნის დონეს, თუ რამდენად სიღრმისეულად იციან ზოგადად ეს მიმართულება. ამ ადამიანების იყო ეს იდეა და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ლიქიორი ზოგადად, ანუ რეცეპტი, პირველი რეცეპტი საქართველოში მოიძებნება ვახტანგ მეექვსის ჩანაწერებში იყო ეს რეცეპტი. ვიცი რომ თქვენი ისტორია რამდენიმე ათასწლეულს ითვლის და ანუ არ არის ეს გუშინ შექმნილი. Ანუ ვინო ზოგადად, მე ასე ვიტყოდი, რომ საქართველოში, საქართველოს აქვს 8000-წლიანი ტრადიცია მეღვინეობის და ანუ ეს არის უძველესი ერი ვართ ამ კუთხით და ძალიან დიდი გამოცდილება ტრიალებს ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, ნუ უკვე რამოდენიმე წელს ითვლის და ნუ ყოველდღიურად ჩვენი კომპანია ძირითადად ხასიათდება სიახლეებით და როდესაც პირველად მე და დავითმა ჩემო პარტნიორობა ჩვენ კომპანია დავაფუძნეთ, ჩვენს მომხმარებლებს დავპირდით, რომ მუდმივად ჩვენ ვიქნებით კომპანია, რომელსაც უბრალოდ თვალყური გვადევნეთ და სიახლეებით გაგაკვირვებთ. მაგალითად, ანუ ეს არ არის პირველი ასეთი ღვინო, რომელიც გაგვიკვირვებთ და ხშირად გაგთხოვნია ასეთი. მაგალითად, თავიდან პირველი ჩვენი ანუ მომხმარებლების გაკვირვება გამოიწვია ცისფერი ღვინო, როდესაც შევქმენით, ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვიათ. ცისფერი შეფერილობის კესანე, ასე ქვია, როდესაც ჩვენი კომპანიის სახელით რო ჩამოისხა და გამოვიდა ქართულ ბაზარზე, ძალიან დიდი ემოციები გამოიწვია, კრიტიკაც იყო, კრიტიკის ქარცეცხლში გაგვატანეს. ცისფერი რატო? ეს ალბათ არაბუნებრივია და ასე შემდეგ, ნუ ბევრნაირი. რეალურად რატომ იყო ცისფერი? როგორ შექმნილი იყო? რომ ეს ცისფერი ღვინის ისტორია იწყება ესპანეთში 2016 წელს გამოიგონეს, ასე ვთქვათ, მიაგნეს ამ ტექნოლოგიას და ყურძნის კანში არსებული პიგმენტი, წითელი ყურძნის კანი, მაგალითად, საფერავი, შავგაფედო და სხვა მრავალი, ამ პიგმენტს შეიცავს. ჯერ ეს პიგმენტი არის, ასე ვთქვათ, ცალკე დამუშავებული და ფერმენტაციას რო გადის, ამ დროს ემატება უბრალოდ ღვინოს და ეს არის სრულიად 100%-იანი ნატურალური ალკოჰოლური სასმელი და ნუ შესაბამისად, როდესაც ეს ღვინო ჩამოისხა პირველად, ნუ იაპონიაში გაიარა და ტესტირება იქაურ ლაბორატორიაში, ასევე დიდ ბრიტანეთში და როდესაც დარწმუნდნენ, რომ კი ეს ნამდვილად 100%-იანი ნატურალური ალკოჰოლური სასმელი არის, დღესდღეობით 8 ქვეყანაში ვახორციელებთ ექსპორტს და ვაოცებთ ხალხს. ცისფერი შემდეგ ჩვენმა კომპანიამ ანუ აქვე სანამ გემო იმასაც საუცხო აქვს და თითოეული ღვინო განსხვავებულია. ჩვენ ძირითადი საწყისები მინდა რომ მომხმარებლები ასე ვთქვათ ვაცნობო. თავიდან იყო ქვევრის ღვინოებით დავიწყეთ ჩვენ და ასევე ქვევრის გარდა გვაქვს ქვევრის რქაწითელი, საფერავი, კისი, კახური, მწვანე, გრეისეული, რომელიც ეს არის უნიკალური თავის მხრივ, იმიტომ რომ არც სხვა მეღვინე კომპანიას არ აქვს გავსი კულპაჟის ღვინო, ბუდეშური საფერავი, თავკვერი, შავკვერი კაპიტო და ვისაც მშრალი ღვინოები უყვარს და ქვევრის ღვინოში რაღაც ტანინებს ეძებს და უნდა მრავალფეროვნება შეიგრძნოს, ჩემგან ძალიან რეკომენდირებულია, რომ უბრალოდ მინიმუმ ერთხელ ცადოს. თუ ერთხელ ცდის, უკვე აქვე ვეუბნები, რომ იმდენად დამოკიდებული გახდება ამ გრეისებზე, რომ გაუჭირდება შემდგომ. მე მივხვდი, რომ თქვენი მიზანი არის, ანუ ღვინო შესთავაზოს არა ისეთი ფორმით, როგორც ჩვენ ყველა ვიცით ქართული ღვინო, არამედ რაღაც განსხვავებული გემოსი და რაღაც განსხვავებული სურნელის. ვთქვით, რომ ანუ ჩვენ მხოლოდ ვაწარმოებთ პრემიუმ ხაზის ღვინოებს, ეს რაც შეეხება ზოგადად ღვინოებს, ნუ ასევე თითოეული, მაგალითად, ანუ ცისფერი ღვინო, მწვანე ღვინო, მწვანე შეფერილობის ღვინო, თავის მხრივ უნიკალურია მსოფლიოში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიყენებთ ქვევრის ქის და ასევე ზუსტად იგივე პიგმენტს, რასაც ცისფერ ღვინოში ვიყენებთ და ნუ როდესაც ცისფერი პიგმენტი და ქვევრის ქის არსებული ყვითელი პიგმენტი ერთმანეთს ხვდება, შეფერილობა მწვანე
ხოლმეს იღებს და აი ძალიან საოცხო გემო აქვს თავისი რბილი ტანინებით, თავისი ჩირის არომატებით და ასე შემდეგ. ვისთვის არის განკუთვნილი? ახლა მე რა ღვინოც გავსინჯე, ეს იყო ღვინო ლიქიორი, ხო? ეს იყო ღვინის ბაზაზე დამზადებული ლიქიორი. უფრო ქალბატონებისთვის არის, მე ასე ვფიქრობ, მე ძალიან მომეწონა. მე ვიტყოდი, რომ როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის აქვე მინდა სიამაყით აღნიშნო ერთი საკითხი. სიგარების პრემიუმ ხაზის სიგარების წარმოებელი კომპანია არის კაიმანერა და კაიმანერა მარჩია ჩვენი ლიქიორი და ასევე ჩვენი კინძმარაული იმისათვის და რომ სოფლიოში ტრენდი არის ასე ვთქვათ რომ მძიმე ალკოჰოლის შემდეგ ასე ვთქვათ უკვე ნახევრად ტკბილღვინოებს მიირთმევენ ხოლმე სიგარასთან ერთად. ანუ ჩვენი კომპანია შეირჩა იმისათვის რომ შესთავაზონ თავიანთ მომხმარებლებს რომ სიგარას ძალიან უხდება მაგალითად ლიქიორი. შესაბამისად თუ ჩვენ საფერავის ლიქიორს ან რკაწითელის ლიქიორს ვინმე შეიძენს მამაკაცზე მოგვს საუბარი, თამამად შეუძლია თავის მეგობარ დაპატიჟოს სიგარაზე და მიირთონ ლიქიორი. მაგრამ ნახეთ თქვენ ძალიან მაცდუნებელი ღვინო ლიქიორი მოიფიქრეთ, იმიტომ რომ გემოთი არის ძალიან ტკბილი, სურნელოვანი და ამ დროს ალკოჰოლი არის ძალიან მაღალი. ეს როგორ მოახერხეთ? ანუ ეს ყველაფერი მე თავსა და ხელშუა რომ უნდა დათვლეს ადამიანი. ეგ არის. სიამოვნება უნდა მიიღოს ამ ყველაფერთან ერთად. და თან რომ ვერ მიხვდეს ისე? მე ამაყი ვარ, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები არიან ეს ორი პიროვნება, თიკა და ნინო. წეგანაც აღნიშნე რომ ღვინის ექსპერტები არიან. გოგოები რატომ წამოიყვანეთ ხეს? გოგოები რატომ არ წამოიყვანეთ და უბრალოდ ანუ მიმდინარე საკითხებიდან გამომდინარე სამწუხაროდ ვერ მოფიქრობთ, რომ მომდენო რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თორე დიდი სიამოვნებით შემდგომ თუ გვექნება საშუალება, უკვე შეგვიძლია თავდისაურონ ამ იდეაზე, იმიტომ რომ ზოგადად იდეის ავტორების თვითონ არიან, შემქმნელების თვითონ არიან. ჩვენ ან თვითონ მე იმას გულისხმობ, რომ მათი კომპეტენციის დონე არ ძალიან მაღალი და მე როგორც უკვე რიგითი ქართველი ისე ვარ ამაყი ამ პიროვნებებით. არა მარტო იმიტომ, რომ ჩემი პარტნიორები არიან. შესაბამისად ეს გემოებიც ისე არ დასმული, რომ სრულიად შეესაბამება სოფლიო სტანდარტებს, ძალიან მაღალი დონე არის და ვინც არ უნდა გასინჯოს, შეუყვარდება უბრალოდ. მე არ მჯერავს, რომ ადამიანს არ შეუყვარდეს ეს ლიქიორი მაიამიდან ჩამოსულები და ჩვენი პარტნიორები და როდესაც გასინჯეს იქვე სადეგუსტაციო მაგიდასთან გითხეს, რომ ჩვენ აუცილებლად ამ ლიქიორს მაიამიში გავყიდით ძალიან მალე. ანუ თუ ერთი ჭიქა დაიეს დარწმუნებული ვარ. ეს ისეთი პროდუქტია, თუ ერთი ჭიქა გასინჯე უკვე დამოკიდებულობას იწვევს. აკო ერთ დავამატებ. გიორგი, მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კომპანიის ჯორჯ გრეი ვაინერის თავარი განმასხვავებელი ნიშანი ასე ვთქვათ რა არის ბაზარზე. ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ და ვაფასებთ იმ ღირებულებებს, რაც 8000 წლიან ისტორიას მოიცავს საქართველოსი ღვინის დამზადების მიმართულებით. და ამავდროულად ჩვენ გვინდა, რომ არა მარტო საქართველოსში, არამედ სოფლიოში წარმოვადგინოთ ჩვენი ქვეყანა, როგორც ინოვაციის კუთხით და განსხვავებულობით, ასევე იმ ტრადიციებით, რაც ღირებულებებსაც ატარებს ეს 800 წლიანი ისტორია. სწორედ აქედან გამომდინარე ყოველდღიურად ჩვენი ფიქრი და მიმართულება არის ის, რომ თითოეულ პროდუქტი, რომელსაც ვქნით, ეს იქნება ფერადი ღვინოების მიმართულებით თუ ლიქიორის მიმართულებით, უნდა იყოს დაფუძნებული ღვინოზე, ღვინო უნდა გამოვიყენოთ ძირითად ბაზად და შესაბამისად შევქმნათ ისეთი პროდუქტი და მივაწოდოთ თითოეულ მომხმარებელს, რომელიც მეტნაკლებად ყველასთვის მისაღები და მორგებული იქნება ყველაზე. რა და დღესდღეობით საკმაოდ წარმატებით გამოგდის ეს ყველაფერი, რადგან თამამად შემირია ვთქვა, რომ კომპანია ჯორჯ გრეი ვაინერი დღევანდელ დღეს ბაზარზე არის ერთ-ერთი ინოვატორი კომპანია იმ პროდუქტებით, რომლებსაც ვაწარმოებთ. აი ცირა მაინტერესებს ხშირად არის ხოლმე, რომ აი რაღაც სიახლეს შემოიტანენ, ყოველს მოსწონს, მართლაც უგემრიელესია, ან კარგია, მაგრამ ამ დროს აი ძველი ტრადიციული ღვინის მომხრეები არ გეწინააღმდეგებიან აი ამ სიახლეებში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ქართული ღვინო ეხლა როგორც ასეთ, მე პირადად არ ვარ ალკოჰოლის მომხმარებელი, მაგრამ ის ადამიანები, ვინც წლების მანძილზე წარად გენდნენ თავის ღვინოს და ამაყობდნენ ამით. აი თქვენთან კავშირში როგორ არის? გეტყვით, მაგალითად მე ეხა მოყვები ერთ ისტორიას, მსგავსი წინააღმდეგობები ჩვენს ძალიან ბევრჯერ გქონდა და ზოგადად ჩვენი კომპანიის ძირითადი მიმართულება საწყის ეტაპზე და ეხლა რა თქმა უნდა, ეს იყო ტრადიციული მეღვინეობა, ეს იყო ქვევრის ღვინოები, ეს იყო ევროპული საფერავი კინძმარაული და ოდესაც ნებისმიერი მათგანი ჩვენთან მოდის დეგუსტაციაზე, ან უბრალოდ სურსო გაეცნოს ჩვენ ღვინოებს, ჩვენ აუცილებლად ვიწყებთ
დაგემოვნებას ეს თეთრი მშრალი ღვინოებისგან, ქვევრისგან და ანუ ადამიანი შემოდის უკვე ნდობაში ჩვენთან მიმართებაში. იქნება გამომდინარე, რომ ანუ და ნებისმიერ ადამიანს ვეუბნებით, რომ თუ სანამ მოდი გააკრიტიკებ, მოდი გავსინჯოთ, კარგი, შენ შეიძლება უბრალოდ ჩვენს გემოვნებებში არ ჩდება, მაგრამ მოდი სხვასაც გაგასინჯებ, რომელიც აუცილებლად ჩაჯდება. მე უბრალოდ იმდენად ჯერავს ჩემი თავის, ჩემი გუნდის და იმ პროდუქტის, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ და თავაზობთ ჩვენს ძალიან ძვირფას მომხმარებლებს, ეს არის პრემიუმ ხაზის და არავითარ შემთხვევაში არავის იმედს არ გაუცხრებს. შესაბამისად, და დათომ წეღან როგორც აღნიშნა, მთავარი არის აუცილებლად ნებისმიერ ბაზარს და ნებისმიერ მიმართულებას ჭირდება ეს სტიმული. ეს სტიმული არის ჩვენგან, რომ ანუ ბაზარი გამოვაცოცხლოთ, რამე ახალი შევთავაზოთ, სიახლე ჭირდება. იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრი ადამიანი და მეღვინე დაახლოებით 1500-მდე მეღვინე არის საქართველოში და ყოველთვის იმას ამბობ, ჩვენ ერთმანეთის კონკურენტები არავთ. პირიქით, სხვა მეღვინეებსაც დავხმარები ვარ მე პირადად, რომ რამოდენიმე ქვეყანაში ექსპორტზე გაიტანეს და უკვე კიდევაც რატო ეხმარებით ამ კომპანიას, ესენი ხო კონკურენტები არიან. არავინ ერთმანეთის კონკურენტები არ ვართ. სოფლიოს ალბათ 1%-ს ვერავითვისებთ, სულ რა ყველა ბოთლი გავიტანოთ. აქედან გამომდინარე, პირიქით, ერთმანეთს ხელი უნდა შევუწყოთ და ზუსტად იგივე თვითონ თუ არიან განწყობილი ასე საწყის ეტაპზე, ვინც ჩვენ ვცდილობთ ასეთ რაღაცას რომ გავაკეთოთ, რომ მოდი შენ შენი მხრიდან დაანახე შენი კარგი ხასიათი, მხარე, ასე რომ ვთქვათ, და როდესაც ადამიანი უბრალოდ ამხელა ენერგიას, დადებით ენერგიას გრძნობს, მერე უკვე გიბრუნდება ეს ენერგია უკან და ვინც ასე ვთქვათ, ადრე ჩვენი კრიტიკოსები იყვნენ, დღეს ჩვენი ღვინის მომხმარებლები არიან და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. ჩვენ გვინდა რომ სამაგალითოები ვიყოთ ამ მიმართულებითაც და პირიქით, რადომაც არა. მე ფიქრობ, რომ ძალიან სამაგალითოები ხართ, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, ზრდილობის გულისთვის გამოგართვით ჭიქა, როდესაც მითხარით, რომ დააგემოვნეთ, მაგრამ ანუ იმდენად გემრიელი და ორიგინალური სურნელიც და გემოც ქონდა, რომ მეც კი ალკოჰოლის აბსოლუტურად არამოყვარულს ძალიან მომეწონა. ეს ყველაფერი თუ აისახება ფასზე, აი ეს ორიგინალური გემო თუ შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს დაიდგას თავის სუფრაზე. მე ვფიქრობ, რომ ფასიც საკმაოდ ხელმისაწვდომი არის, დაახლოებით თუნდაც აი ახლა ჩვენ საუბრობთ კაციტელის და საფერავის ლიქიორზე, დაახლოებით 60-ლარამდე არის საბაზრო ღირებულება. ასევე გვაქვს ონლაინ გაყიდვების პლატფორმა, ჩვენივე საიტზე შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს შებრძანდეს www.georgegreywiner.com-ზე და შეიძინოს და მიტანი სერვისი თბილისის მასშტაბით გვაქვს, იმავე დღეს მიგვაქვს და ვცდილობთ, რომ ყველანაირი სერვისი შევთავაზოთ მომხმარებლებს, რომ ის ჰეპი იყოს, ასე ვთქვათ, თუ მეგობრებთან ერთად დაიწყებს. ჩვენ არ შევაფერ, ხო და არის შემოგვაკლდა, არ იყოს აუცილებლად. სოციალურ ქსელებში როგორ ხართ, ანუ თუ აქტიურად თუ გააცნობთ ამ ყველა სიახლეს თქვენ მომხმარებელს? George Grey Winery Facebook-ზე მსგავსად შეუძლიათ რომ მოგწევნონ და საკმაოდ აქტიურები ვართ, ასევე Instagram-ზეც. ასევე ამ ყველა სიახლეს აუცილებლად დებთ ხოლმე. ასევე ორნამენტს თავისი page-ი აქვს, ორნამენტი შეუძლია რომ აი ასე მოძებნო როგორც Facebook-ზე, ასევე Instagram-ზე. ორნამენტი ეს არის ლიქიორის სახელი, ასე რომ ვთქვათ. ანუ ორნამენტი წეღან როგორც ეს არის ქართული, ასე ვთქვათ, ასე სიტყვა, რომელსაც თვითონ სახელშივე თავისი ქართული შტრიხი იკითხება და მიყვება, რომ ეს ქართული ხასიათი არის უბრალოდ თანამედროვე ელემენტებით გაჯერებული რა და ის ლიქიორი, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, აბსოლუტურად და ერთ სული ბუქს ერთი როდის მორჩება და კიდე ერთი. კიდე გამიჯერდა შემოში უბრალოდ. ეს ყველაფერი კარგი. თუ ანუ ვიხილეთ უკვე ცისფერი ღვინო, კესანე, მწვანე ღვინო ქონია და მე არ ვიცოდი როგორ გამორჩა. ორნამენტი გვაქვს და შემდეგ რა სიახლეები გვაქვს? კიდევ რა, აი ასეთ რაღაცას კიდევ რა საპირებთ? აა, ასეთ რაღაცას თვითონ ლიქიორის მიმართულებითაც გვექნება კონკრეტული სიახლე. აა, ანუ დავამატებთ ახალ ლიქიორს უკვე მომავალ წლისთვის, კესანესთან მიმართებაშიც იქნება სიახლე. და აქვე მე მინდა ყველაზე მთავარი რაც ვთქვა, რომ სიახლეები ჩვენ ვაპირებთ, რომ ძიმე ალკოჰოლი უფრო კიდე დავამძიმოთ, ასე ვთქვათ, ალკოჰოლი. უნდას უკვე იყოს ამაზე მეტად, უბრალოდ კენკრის ბაზებზე გვინდა რომ ვიმუშაოთ და აი წეს აქტიური პროცესი გვაქვს ამ ყველაფერზე, მაგალითად მოცვის ბაღიც გვაქვს ჩვენ და ნუ ნახოთ ახლა მოცვის კრება მიმდინარეობს და
გვინდა რომ რაღაც ექსპერიმენტები ჩაოტაროთ. რა შედეგზე გავოთ? მოცვის ღვინო შეიძლება ან შეიძლება არაკი იყოს და ნახოთ რა შედეგზე გავოთ. ერთი წუთი მე მოყარულობ ეს ღვინო არ გამიგია, ერთი სული მაგ მოვისმინო თქვენგან კიდე მსგავსი სიახლები. იცით რა არის ყველაზე საინტერესო? ის არის რომ როდესაც უყურებ ლამაზად შეფუთულ ღვინოს ლიქიორს, კი ძალიან ლამაზია, გემრიელია, მაგრამ ამის უკანა მხარე როგორ მზადდება ეს? აი მთელი ეს პროცესი როგორ მოდის ჩვენამდე? ეს ყველაზე საინტერესოა ბექსტეიჯი, რასაც ვეძახით ჩვენ. აი თქვენი ბექსტეიჯი როგორია და რამდენი წვალება სჭირდება მის მომზადებას? ცოტა არა. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, ძალიან დიდ მნიშვნელობას და დროს უთმობთ ჩვენ როგორც აგრონომიული მიმართულებით, ასევე ჩართული ვართ ვაზის დარგვიდან ყურძნის მიღებამდე და შემდეგ უკვე გადამუშავებამდე, მიტანამდე თითოეულ პროცესში, რაც ძალიან დიდ დროს და ენერგიას მოითხოვს. ხარისხი არის უპირველეს ყოვლისა ის ხაზი, რომელზეც ძალიან დიდ დროს, ენერგიას და ფინანსებს ხარჯავთ. შესაბამისად, ჩვენ ჩართულები ვართ მთელი ჩვენი გუნდით, აგრონომიული და ტექნიკური კუთხითაც, რომ ხარისხი, რომელიც გვინდა რომ მივიღოთ, პირველ რიგში ვაზის სხვა ფორმირებიდან, რომელიც იწყება, უკვე შემდეგ ქარხანამდე, მიტანამდე და შემდეგ უკვე დამუშავების ტექნოლოგიაში გამოვიყენოთ ყოველთვის დამხმარე მასალები პრემიუმ ხარისხის და თითოეულ მტევანს და თითოეულ მარცვალს გაუფრთხილდეთ, რომ საღი სახით მივიტანოთ ჩვენ ქარხნამდე. ქართული ყურძნისგან ამზადებთ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ჩვენი მთავარი ნიშა კიდევ ის არის, რომ ყველა პროდუქტს, რომელსაც ვიყენებთ, საქართველოსში არსებული კომპანიიდან არის და პოპულარიზაციას უწევთ აუცილებლად ქართულ პროდუქციას. და ვფიქრობ, რომ საექსპორტო მიმართულებითაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ყოველივე ამას, რადგანაც ქართული პროდუქტის პოპულარიზაცია არის ჩვენი ერთ-ერთი და მთავარი მიზანი, რომ ვიყოთ საქართველოს ელჩები მსოფლიოში და წარმოვადგინოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ისტორია იმ ღირებულებებით, რაც გაგვაჩნია. და რაც შეგვეფერება ამ ეტაპზე, რომელ ქვეყანაში შეიძლება თქვენი ამ ეტაპზე შესაძლებელია, მე მიხარია, რომ აი ძალიან მცირე დროში ჩვენმა კომპანიამ შეძლო და გავედით 8 ქვეყანაში, მსოფლიოს 8 ქვეყანაში შეიძლება რომ შეიძინო ჩვენი პროდუქცია. ეს არის იაპონია, ეს არის ჩინეთის ადმინისტრაციული რესპუბლიკა ჰონგ-კონგი, ეს არის უზბეკეთი, უზბეკეთში დაახლოებით 2 კვირაში ჩავა და 2 კვირის შემდეგ მოიკითხონ აი გაურ მაღაზიებში. აბა უზბეკეთში ნახემინა. ეს არის შვეიცარია, ეს არის ავსტრია, გერმანია, ლიხტენშტეინი, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ეხლა მიმდინარეობს ლიცენზიის აღება კანადის მთავრობის გამოველოდებით ლიცენზიას, რომ ჩვენმა კომპანიამ ასევე კანადაში შეიტანოს ჩვენი პროდუქცია და ნუ მალე კიდევ ექსპორტთან მიმართებაში ნუ ჯერ არ დავსახელდები, იმიტომ რომ ცოტა შორს არის ეს ქვეყანა, შეიძლება კიდე ერთ ქვეყანას შემოგვერთეს. 8 ქვეყანა არის, მეცხრე აქტიური არის და ნუ მალე 10-შიც. მე მგონი ძალიან გაუხარდება იქ მცხოვრებ ემიგრანტებს თქვენი უგემრიელის ღვინოების და ლიქიორების დაგემოვნება. უღრმესი მადლობა. მე არ ვიცი, ისე მიხარია თქვენი მოსლო, რომ მართლა ერთი სული მაგრამ გავიდა და დავაგემოვნე ბოლომდე ჩემი ლიქიორი. უღრმესი მადლობა მობზანებისთვის. მე იმედი მაქვს, რომ კიდევ რომ დაგვიბრუნდებით, კიდევ უფრო მეტი სიახლე გექნება და უფრო გემრიელ ღვინოს მოიცავთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჩემი სტუმრები იყვნენ გიორგი რუხაძე და დავით დუდაური, ჯორჯ გრეის ვაინერის დამფუძნებელი.